საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმაც აგერის ეკლესიაში ერთმანეთს ხელი ჩამოართვეს, რის შემდეგაც წმინდა მაქსიმე აღმსარებლის საფლავისკენ გაემართნენ და წმინდანის პანაშვიდს დაესწრნენ, რომელიც ლენტეხისა და ცაგერის ეპისკოპოსმა სტეფანემ გადაიხადა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს აგერში მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღესთან დაკავშირებით ჩავიდა ბიძინა ივანიშვილი კი დილიდან ცაგერისა და ლენტეხის მოსახლეობას ხვდება და ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამას აცნობს. Să vă mulțumim pentru